ეხლა რამდენი წელია? 4 წლის განმავლობაში ველოდებოდი, როდის გამოვიდოდა. გენაცვალე შენა, აი, ამას ნუ უღურე, ნახე როგორი სამკუთხედი, ოთხი წვარი სამი გამეთში. აბა ეხლა თქვენ მითხარით, რომელი მანქანის კაპოტი იღება აი ესე? ჯერ ამისი იყო ცაცოლილი და მერე მათ წამოაცვინეს. ერთი 600 650 ცხვარების ძალა აქვს. მოკლედ ძვირფასო გამომწერებო, ძალიან ბევრი კომენტარები შემოვიდა იმის შესახებ, რომ შენი მანქანა გვაჩენე, შენი მანქანა გვაჩენე, ხო და ეხლა დადგა ის დღე, რომ ჩემი მანქანა უნდა გაჩენოთ, დაგათვალიერებინოთ და განახოთ, როგორი მაგარი საკაიფო მწვანე მოსკვიჩი მყავს. ჩემი გადაცემის სპონსორი იყო თარხუნის ლიმონადი, მაგასთან რაღაცები ვერ დავალაგეთ, ამიტომ მაგას და ეხლა ისევ ლობიანია ჩვენი სპონსორი, მაგარი ლობიანი. აი ესე. მე ჩემს გამომწერებს ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ, რომ ყოველკვირეულად თქვენს მხარდაჭერას ვგრძნობ, იცერთ და იცერავთ, იცერავთ და იცერავთ ამ არხს, ამ ქანალს, ჩემ ქანალს, შოთექსას ქანალს. ამიტომ ძალიან დიდი მადლობა. ე ბიჭო, შენ თუ დალაიქებული არა გაქვს ვიდეო, დაალაიქე, დააკომენტარე და გამოიწერე არხი. აი საღოლ, კარგი ხარ, უკვე მოცონ ხარ. გენაცვალე ძმა. მოდით ეხლა გადავიდეთ მოსკვიჩი 412-ის განხილვაზე და დათვალიერებაზე. ვნახოთ რა ნაბაროთქებს იზის ჩემი მანქანა. აი ძალიან მიყვარს აი ეს მანქანა რა და მოგიყვებით ეხლა როგორ ვიყიდე ეს მანქანა. მოკლედ ეს არის 1984 წლის გამოშვება მოსკვიჩი 412. დაახლოებით 1980 წელი იყო, მე რო დავდექი ამის ქარხანასთან და 4 წლის განმავლობაში ველოდებოდი, როდის გამოვიდოდა. როგორც კი გამოვიდა, ეგრევე დავეცი ვიყიდე ძმა. და ძალიან მაგარი გახარებული იყო. ნუ ეხლა უკვე რაც უფრო დრო გავიდა და გავიდა და გავიდა და ეხლა რამდენი წელია? 2025 2025 წელია, ეს მანქანა უკვე ანტიკვარია ძმა. მაგარი მანქანაა ძმა. ეხლა მე მინდა ძვირფასო გამომწერებო დეტალებში დაგათვალიერებინოთ თუ როგორი ნავაროთქაში ზის. მოდით ეხლა ვიზუალი ვნახოთ. ამ მანქანის ვიზუალი. აი ესეთი ლამაზი მწვანე ფერის არის. აი ეს არის ცხაურა. აი ცხაურა. აი ეს არის ფარი, მაგარი ფარი. აი ეს პავოროტნიკები არის, ხვითლად ანათებს. აი ეს ჩემი ნომერი არის. 250 ლარიანი ნომერი. აი ეს მაგარი კრილო არის. მაგარი კრილოა აი ეს. რამეს დაეჯახე არ არის პრობლემა. რამდენჯერ დავეჯახე არ არის პრობლემა. საერთოდ ცარაფკა არა აქვს. ნახეთ როგორი ლამაზია. გენაცვალე შენა, აი. ეს იცით რა არის? აი ეს არის მაგარი რაღაცა. ეს არის ამის ნავაროთქა არის ესა. ნახე როგორ უხდება აი ესენი. აი ესენი, აი. გაი რაღაცა არის ესა. უნდა გქონდეს ამას. ყველა მოსკვიჩს აქვს. ეხლა გადავიდეთ იქით გადავიდეთ. აი ჩამოდი პაკრიშკაზე. აი პაკრიშკები ნახე. სულ ახალი პაკრიშკები ვიყიდე. ნახე, აი ესენი აქვს, აი ბუცუცები აქვს. ბუცუცები, ნახე. ხედავ? მოსკვიჩი. მოსკვიჩი. აი მაგარი დისკი, ქალბაქები ნახე რა მაგარი ქალბაქებია. ზამთრის პაკრიშკები მიყენია, რო არ მოსრიალდეს მა. მაგრა დადის, მაგრა დადის. აი, ნახე, ნახე, ცარაფკა არ აქვს ვაფშე. ერთი წეთი ჟანგი არა აქვს მა. აი ეს ნახე, მოდი, აი ეს შეხედე. აი, ეს არის, ეს იცი რა არის? მოხდას რომ დააფირებ, აი ციმციმებს. ეს არის პავოროტნიკი. პავოროტნიკია ესა. შუქურა მაჩვენებელი, რომ მოუხვევ ციმციმებს. ილაპარაკე ქართულად. აი ეს კიდე მაგარი რაღაცა არის. აი ეს. ეს ანტენა არის. აი ეს ნახე რა მაგარია. აი. აი ეს ნახე, აი ნახე რა მაგარია. მაგრაც მინდავს. მაგრა ჩემ დილოზე მაგრაც მინდავს. საკაიფოც მინდავს. ნახე რა როგორი ლაბავოი აქვს. მაგარი ლაბავოი. აი ცოტა ესე რეზინკები შესაცლელი მაქვს, მაგრამ მაგას მერე შევცლი. რეზინკებს. ხო, მერე ძრავსაც დაგათვალიერებინეთ, მანამდე მოდი გამომხევი. ნახეთ როგორი სახელური აქვს. აი ესე მოკიდებ ხელს, აი ესე გააღებ და ნახეთ როგორ იქეთება. ნახე რა ხმა ქონა ბიჭო. ხო მაგარია, აი კიდე. აი მოიცა. ხედავ? მაცივრის კარებივით არის. ეგრევე ხმა არ აქვს, ისე იქეთება. აი კიდე. აი ეს მაგრა დავაჯახუნე, ესე არ გაიმეორე თქვენა. უფრო აი ეს და აი ნელა, აი ესე, აი ყურე, აი ესე, აი ესე მიარტყი, всё, დაიქეთა. საკაიფოდ დაიქეთა. აი იმასაც ნახეთ როგორი ის არის. სპეციალურად არ ბურავ მე, არ მიყვარს. ჩაბურული მანქანები არ მიყვარს. უნდა იყურებოდე რა ხდება შიგნით, ყველაფერი უნდა ნახო. ვიზუალი ხო უნდა ნახო შიგნით. უნდა დაათვალიერო. ამიტომ მე არ მიყვარს ჩაბნელებული შუშები. მოდი უკან წამოდი, ტრაკი ვნახოთ. აი ეს გადაიღე რა. აი ეს გადაიღე. მოდი ძმა, აი მოსკვიჩი 412, მაგარი მოსკვიჩი. ამას ნუ ღურე ნახე როგორი სამკუთხედი პავაროტნიკი აქვს. აი იცი რო გაჩვენე ხო იცი პატარა. აი ეს არის ამის გაგრძელება. წინ აჩვენებს იქ რო აი ესე უხვევ მარჯვნივ, აი იქ უკან აჩვენებს აქ რო უხვევ მარჯვნივ. აი ესეთი მაგარი სტოპი აქვს. სტოპი, ფარები, უკანა ფარები, აი ესე. აი ესენი კიდე. ესენი უნდა იყოს, სულ უნდა ქონდეს ამას. აი ესეთი მაგარი კრილო, შეგიძლია ჩაიხედო. აჰა, თმა გაისწორო, საკაიფოა. აჰა, აი ესე. აი იქ არის შუქები. შუქები აი აქა. აი ეს ღამე რო დაბნელდება, ღამე რო დადიხარ, აი იქ შუქები ურთხავს და აჩვენებს. აი საკაიფოდ ანათებს ნომერს. ეხლა მოდით გაჩვენოთ საბარგული. საბარგული ნახოთ როგორი საბარგული აქვს. აი ნახე ჯერ როგორ გაიღო. ჯერ როგორ გაიღო, ნახე, ეგ ჩემი ნაწილები არის, აქ რაღაცები არის, მაგრამ ძალიან ისეთი დიდი თევადი საბარგული აქვს. აქ შეგიძლია ბევრი რაღაცები ჩაალაგო. შეგიძლია კარტოფილი ჩადო, ხახვი ჩადო, შეგიძლია ცხვარი ჩადო, 4, 5, 8 ცხვარი ეტევა ძმა. არ არის პრობლემა. შეგიძლია ნებისმიერ რამეს გადაიტან გადმოიტან. აბეჭი გინდა, კარტოფილი გითხარი, ხახვი გითხარი, კიდე რა გინდა. რა ვიცი, რაც გაგიხარდება, მოკლედ ჩადე, წაიღე, იმოგზაურე. მოშნი ბაგაჟნიკი აქვს. აქ ეტევა 4 ცხვარი, 3 გამეჩი და 4 კილო კარტოფილი. არა, კილო არა, მეშოქი. თუ მაინც ვერ გაიაზრეთ, გეტყვით ეხლა, აი მე ჩავჯდები და განახებთ როგორ იმაშვება. აი ეს ჩაჯდები. აჰა, აი საკაიფო ჩაჯდები და აქ ჩემ გვერდზე კიდე ჩემნაირის დაჯდება. ვსიო, წადი. გადადი, გადმოდი, არ არის პრობლემა. აი ნახეთ ესეც როგორ იქეთება. აი ესე, აი წკაფებია სულ. მაცივარი, გენაცვალე შენ. წამო ეხლა გაჩვენოთ ძრავი ძმა. წამო ძრავი გაჩვენოთ. მოდით ეხლა გაჩვენოთ კაპოტი როგორ იხთება. აი ესე. აი ესე გაიხსნა. ამ კაპოტს რო ავხთი, გაჩვენეთ როგორია ძრავი. აბა ეხლა თქვენ მითხარით, ვინ მიხვდით რომელი მანქანის კაპოტი იღება აი ესე, როგორც აი ესა. დაწერეთ კომენტარში. აი ავხადეთ. If. ვინც ვერ მიხვდით, გეტყვით, რომ აი ესე კაპოტი ეხდება BMW-ს. BMW-ს კაპოტი იხდება აი ესე. ძველი BMW-ები 30, 34 და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. კიდე გეტყვით, რა საერთო აქვს BMW-ს და მოსკვიჩს ერთმანეთთან. ძრავი, აი ეს ძრავი. როგორც BMW-ს აქვს აი ესე ცაცოლილი ძრავი, ისე ამას აქვს ცაცოლილი ძრავი. მაგარი ძრავი. უფრო სწორად, ჯერ ამისი იყო ცაცოლილი და მერე მათმა წამოაცვინეს. ემათებმა გადმოიღეს. აი ეს მოსკვიჩიდან გადმოიღეს ემათების ემა დაპროექტებლებმა. თუ რა ვთქვი, დაფუძნებელმა. ძირფასო გამომწერებო, აი ეს არის 1 და 5 ძრავი, 1 და 5 ძრავი. დაახლოებით 1 600 650 ცხვარების ძალა აქვს. ძვირფასო გამომწერებო, ცვას რაც შეეხება, მოკლედ რასაც ჩაასხავ იმას დაცვავს. და აჩქარების სისტემას, აი რო აჩქაროს ძალიან სწრაფად რო წავიდეს, დაახლოებით 1 საათი კილომეტრი 100 კილომეტრ საათში გადის, აი მარნეულიდან თბილისამდე რო ჩახვიდე რა. ხო, კიდე რა არის აქა? ძრავი გითხარით. ეხლა აი ეს არის აკუმულატორი, მაგარი აკუმულატორი, 100 ამპერი. 100 ამპერიანი აკუმულატორია, მაგარი აკუმულატორია, ყინვაში იქოქება, ყველაფერში იქოქება. აი ეს არის რადიატორი. ეს არის მაგარი რადიატორი. აი შლანგებიც ნახე, სულ ახალი შეცვლილია. აი ეს არის რაშლიცელის ბაჩოქი. აი ესა. აი ესა კიდე ჩოთქების, აი ჩოთქი რო იმასხნა. ეხლა შენ შეიძლება ვერ დაინახო, მაგრამ აქ არის ჟიდკოსტი. ჟიდკოსტ ჩაასხავ აქა. ხო, კიდე რა გითხრა? აი აქ ისხმება ზეთი, მაგარი ზეთი უნდა ჩაასხა. მე ვიცი სხვათა შორის სად არის მაგარი ზეთი, მაგას მერე გეტყვით. ან მომწერეთ კომენტარებში და გეტყვით სად იყიდება მაგარი ზეთი. აი აქ ჩაასხა, მე ყოველთვის მაგარ ზეთს ხმარობ. მანქანაში კაი ზეთი უნდა ჩაასხა და ყოველთვის უნდა გამოცვალო 5000 კილომეტრზე. 5000 კილომეტრი გატარე გამოცვალე. ბიჭო,. 5000 რო გაათარებ, ადექი და გამოცვალე ზეთი. იმიტომ რომ ძრავი შეინახო, მანქანა შეინახო, მერე მე არ დაასტუქო ძრავი. მერე არ გაფუჭო და იქ კარგად იყოს მანქანა, კმაყოფილი იყოს შენც. აი ძრავი დაგათვალიერებინეთ უკვე, ეხლა მოდი გადავინაცვლოთ სალონში და დაგათვალიერებინეთ შიგნით რა ხდება ინტერიერში. ესეც რა საკაიფოდ იქ ხდება, აი ესე ნახეთ, არ ჭირდება არაფერი ძალა არ უნდა დაატანო. всё, აი მოსკვიჩი. მოსკვიჩი. აი ეს არის საჩი, აი ნახეთ როგორი დახვეწილი საჩი აქვს, მაგარი საჩი აქვს, ნახეთ, ძალიან ლამაზი დიზაინით არის საჩი. ყველაფერი მუშაობს, აბსოლუტურად ყველაფერი მუშაობს. აი ეს არის პასუსი, პასუსი უნდა რომელიც დააკაჩო, ბენზინი ამოვიდეს დაქოქო. ზაჟიგალკა აქვს აი კიდე, აი ესე მიაწვევი, ცოტა ხანი დაელოდები, გამოვარდება ესა, მოოკიდე პაპიროსს, მოწიევ. მაგრამ არ მოწიოთ, მე არ ვეცევი, არ ვხმარობ ამას. ვაფშე მოწევა არ შეიძლება, კლას ეგა, მოწევა. ხო, აი ეს არის ფეჩი. ფეჩი შეგიძლია ჩართო, როცა შეგცივდება, ჩარტე ფეჩი, გათბი. სამი პალაჟენია აქ. პირველი, მეორე, მესამე. აი მესამეს რო ჩაურთავ ხოლმე, მაგრად ცხელა. აი ეგრე გაიხადო და აი მაიქით უნდა იარო. ისეთი სიცხე არის მანქანაში. ნუ ერთი პირველ პალაჟენიაში კაია. კიდე ხო, აი ეს აქ ნახე რა მაგარი. აი ესე გადაცევა ემასა, ვინც ეცევა პაპიროსს. აი ესე, პაპიროსს ვინც ეცევა, აი ეგ არის დაფერფლე. აი ესე ჩააფერფლებ. რომ მოცევ ჩააფერფლებ, მაგრამ მე კიდე გითხელ გიმეორებთ. არ კიდე არ მოციო. რატო იკლავ თავს? მოცევა კლავს. აი ეს. მაგრამ აქვს. აჰა. კიდე რა გითხრათ, აი ნახეთ როგორი გადაცემა და კოლოფი აქვს. აი ესე, ოთხი სიჩქარე, ხელის თორმოზი აქვს აქა. აი ნახეთ როგორი ლამაზი თორპედო აქვს, როგორი ლამაზი თორპედოა. აი ესეთი რბილი თორპედო აქვს ამას. ამ მოსკვიჩებში შემოვიდა ესეთი რბილი თორპედოები თავის დროზე. აი ეს დახვეწილი, მანამდე ძველებში სულ რქინები იყო, რქინა. ხო, აი ესე დადუთული, დარბილებული, საკაიფო არის. აი ესეთი წინ, აი ესეთი კორპუსი აქვს. 160 კილომეტრ-საათში სიჩქარით შეგიძლია გავარდე, გაიქცე. ხო, კიდე ფეჩი გითხარი აქ. კონდიციონერიც აქ, აი ესე კონდიციონერს რაც შეეხება, ეხა იტყვით, კონდიციონერი სად არის, აი გეტყვი სად არის. აი ესე აცევ, აი მასა, აი ესე გაცევ, აი ესე და კონდიციონერია. აქედან აი ესე შემოდის გრილი ჰაერი და მიდიხარ. გსიამოვნებს, აი ესე მიდიხარ და გსიამოვნებს გრილი ჰაერი. აი ეს არის კონდიციონერი ამისი. აი ეს დაქეტა მერე, აი ეს გადაცევ ჩაიქეტა. ხო, კიდე რა გითხრათ ეხლა? მეტი რა, აი ეს კიდე ყველაზე მთავარი და მაგარი მუსიკა ხო გევასება, მუსიკა. ეხლა მანქანაში ჯაჯექი და მუსიკა არ არის, რა პონტია? მუსიკა უნდა იყოს. აი ეს არის მაგარი, ყველაზე მაგარი მაგნიტოფონი. ხედავთ როგორი? აი ნახე, აი შეხედე როგორი ანტენა აქვს. აი ეს გაუშელე, აი ესე, აქედან აი ესე ჩართე და უსმინე. უსმინე. რასაც გინდა უსმინე. აი ეს. ეხლა კიდე გაჩვენოთ ამას მაგარი რა აქვს. უღურე? ნახე, აი ხა მაქვს მე გასაღები. რამდენი გასაღები ჩემი რაღაცა იმი ფირმის გასაღები, სახლის გასაღები, მოკლედ ბიზნესის გასაღები, ყველაფრის გასაღებია. აი ნახე, აი იქ უნდა შეარჩო ესა. აი ესე გააკეთე. აი ესე გადაციე, აი ესე გადაციე და აი ესე გამოიღე ესა. აი ნახე, გამოიღე, აი ესე გამოიღე და სადმე პიქნიკში ხარ სასასვლელი, წადი პიქნიკში გამოიღე, აი ეს ელემენტი აქვს აქა, აი ეს დაუმაგრებ ამ ელემენტს, აი ესე. ჩართე მერე იქა და იქ უსმინე პიქნიკზე. წამოწოლილი საკაიფოდ ხარ ბუნებაში, ჩართავ აი ესე და მოусმენ მაგარ ჯუზონებს. აი ეხა ისევ დავაბრუნოთ თავის ადგილზე, ნახეთ, ისევ მარტივად. იყავი პიქნიკზე, გაიდრო გაატარე, მორჩი ყველაფერს აალაგე, დაალაგე, ჩამოხედი, აიღებ აი ესე და ჩადებ. აი ესე ჩადებ. საკაიფოდ იდება, აჰა, ჩადე. ეს გასაღებიც აი ესე დაქეთე, რომ არავინ არ წაიღოს. всё, ამას ვერავინ ვერსად ვეღარ წაიღებს. всё, აი ეს არის. აი ესეთი მაგარია. ნახეთ როგორი მაგარი ტყავის სიდენიები აქვს. ნახე როგორი შენარჩუნებული აქვს თავისი იერსახეები. აი ესეთი მაგარი ტყავის სალონი არის. მაგარი ტყავის სიდენიები. რბილია, რბილია, აი ეს დაჯექი იხტუნავე რამე ეს გინდა. რბილია, საკაიფოდ გიდეს ტრაკი. ტრაკი გიდევ საკაიფოდ. აჰა, აი ეს. ისიც არ არის, ნახე როგორია, ნახევარ ტყავია, ნახევარ ნაჩერი. იმიტომ რომ მერე უასილი არ გაგიჩნდეს. მთავარი რა არის, იცი რომ კარგი მოვლილია, ნახე როგორი მოვლილია, სუფთა, მაგარი სუფთა არის. კიდე რემენი აქვს ამას, აი ესეთი რემენი. რო დაჯდები საჩესთან, აი ეს რემენი უნდა გაიკეთო. აი ესე გაიკეთო, საკაიფოდ, მოერგო შენ ზომაზე და დაქოქო. დაქოქო აი ესე, აიღო გასაღები და დაქოქო. ხო, სხვათა შორის ყველა მანქანა იქოქება აქედან, მარჯვენა მხრიდან იქოქება. აი ესე იქოქება. ეს იქოქება მარცხნიდან. აი ეგ უნდა ჩაარტო და აი ესე დაქოქო. და სხვათა შორის პორშე იქოქება აი ესე, პორშე. პორშემ გადაიღო მოსკვიჩიდან. მოსკვიჩიდან გადაიღო პორშემ, როგორ დაიქოქოს პორშე. ჯერ იქოქებოდა მოსკვიჩი, მერე პორშე. არავინ არ თქვათ, რომ რაღაცა ის არის. ჯერ მოსკვიჩი იქოქება მარცხნიდან და პორშე. მოდი ახლა გაგაგებინოთ როგორი ხმა აქვს ჩემ ძრავს. ძრავს ნახეთ. აი ნახე როგორი ხმა აქვს ბიჩო, აი. აი ესეთი მაგარი ხმა აქვს ჩემ მაშინას. მაგარ მაშინას, ჩემ მოსკვიჩი, ჩემი მაგარი მწვანე მანქანა. აი კიდე ამას აი ესე აქვს, აი ახტი აქა, ეს არის ხელთა თმარების ყუთი. ხელთა თმარების შესანახი ხუთი არის. მაგრამ მე აქ სხვა რაღაცებს ხრი ხოლმე. ეხლა ცარიელია, მაგრამ აქ რაღაცებს ჩავაგდებ ხოლმე. ხან სათვალე გინდა, ხან რაღაცას ჩააგდებ, ხან რაღაცას ჩააგდებ. კიდე აი ესეთი საკაიფო სარქი აქვს. აი ესეთი მზის დამცავი, აი ესე გაკეთე, მზე აღარ შემოგიჩხითინებს თვალში. საკაიფოდ დადიხარ, აი ესე. კიდე რა გითხრათ? აი ესეთი პავოროტნიკების გადასართველი, გადმოსართველი, გაციე, გამოციე, გადართე, გადმორთე. ბევრიც არ არის გარბენი. სულ რაღაც 3 998 607 კილომეტრია გავლილი. წყლის დაჩიკი რამდენია, წყალი ცნევა, აქ მაჩვენებს რამდენია, ყველაფერს მაჩვენებს მოკლედ. მანქანა მელაპარაკება. რო დადივარ, მანქანა მელაპარაკება. აი ესე მსიამონებს ეხლა აი მაშინ ზივარ, მაგრამ სიამონებს ჩემი მანქანა. კიდე მაგარი რაღაცეები, აი ესა. აი ეს, აი ეს არის ჩამქეტი, ეს არის აი ეს ჩაციე ფანჯარა. აი ეს ფანჯარა ჩაციე. ხელით აი ესე ჩაციე, ხელი გატახავი. ხო, აი ესე დაუხვირე. აი ბიჭო! ჰაი ბიჭო, შეგიძლია აი ესე გააკეთო. მერე ან აი ესე აციო ისე. თუ გინდა რომ გადახვიდე მანქანიდან, ჯერ აი ამ რემენს მოიხსნი აი ესე, მოიხსნი რემენს აი ესე და აი მას აიცევ. აი ნახე, ნახე როგორი მაგარი ის აქვს გასაწევი და გადახვალ. აი ესე გადახვალ. სხვათა შორის გაი სამაჯური აქვს, ნახე, მღარი სამაჯური აქვს. აი ესე კარგად ეჩიდება აქა. აი ესენი არა აქვს. აი ესენი არა აქვს. ეტყობა მაშინ არ იყო საჭირო. მარტო უკან არის, აი, უკან აქვს ხელის მოსაკიდებელი. ხო, კიდე პატარა სარკე აქვს, ამ სარკესაც გაჩვენებთ იქა. ხელის ტორმოზი გითხარი რა, ყველაფერი გითხარით, მოკლედ ამ მანქანას რაც აქვს საინტერესო და მაგარი. გამორჩეულს რაც ახდის, აი ეს ყველაფერია. მოკლედ, ჩემო ძვირფასო გამომძერებო, აი ესეთი მაგარი მწვანე მოსკვიჩი მყავს, 412, 1984 წლის გამოშვება. ხო, აქვე მინდა გითხრათ, რომ ჩემი გადაცემის სპონსორია ჯისო ავტოგრუპი, ამერიკელი პარტნიორი. მოკლედ, ჩემო ძვირფასო გამომწერებო, დღეისათვის სულ ეს იყო ჩემი მოსკვიჩი, მწვანე მაგარი მოსკვიჩი. მე გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე და მადლობას გიხდით, რომ გვიყურებდით. გამოიწერეთ ჩემი კანალი. ნახვამდის.